მეთე საუკუნეში ქალი არ არის მხევალი. მამაკაცები ძირითადად ცნობენ ლიდერი ქალების თანასწორობას მამაკაცებთან. ლიდერ ქალებს თავისი ამოცანა აქვს შესასრულებელი. ისინიც არ უნდა იქცეოდნენ მამაკაცებივით, როცა ისინი ლიდერები ხდებიან. ყველა ადამიანი ბადება თავისუფალი. ადამიანს მისჯილი აქვს იყოს თავისუფალი. ქალიც და კაციც ამ თავისუფლებისთვის მთელი ცხოვრების მანძილზე უნდა იბრძოდეს. ქალი არა მარტო ძალადობის ობიექტი არ უნდა იყოს. ქალი მხოლოდ ტრფობის, პატივისცემის, მოციწების ობიექტი არ უნდა იყოს. ეს არის გამოწვევა 21 საუკუნის. ყველა ადამიანის სუბიექტია, ყველა კაცი და ყველა ქალის სუბიექტია. ლიდერო ქალებო, ნუ დაემსგავსებით მამაკაცებს. იზრუნეთ სხვა ქალებსაც. ჩვენ უნდა შევძლოთ საკანონმდებლო ცვლილებებით, საზოგადოებრივი მობილიზებით იმ განწყობების უზრუნველყოფა, რომ ადამიანებს, კაცებს, ქალებს კონდეთ განცდა, რომ ისინი ამ სამყაროში, ამ ქვეყანაში, ამ ეპოქაში არიან თავისუფალი, შემძლე ადამიანები. როდესაც ვამბობთ სამართალს ქალს, ძალიან ბევრი ქალი მოსამართლეა. როცა ვამბობთ ბავშვებს ქალებს, დიდი უმრავლესობა პედაგოგების ქალია. როდესაც საარჩევნო ადმინისტრაციაში ქალებს უშვებთ უფრო მეტად და უფრო კვალიფიციურები და უფრო თამამები არიან ჩვენი ხმების დასაცავად. ასეთ ვითარებაში იმაზეც ვიზრუნოთ ქალმაც და კაცმაც, რომ ეს საზოგადოება იყოს მართლა თანასწორი და მართლა თავისუფალი ადამიანების ერთობა.